客と主人、あの、ちょっと丸ますみぜり。夜の闇に沈み、険しい岩尾に抱かれたキスティの土地が青白く見える。暗い谷底では怒りたけった川が吠える。山々も腰をかがめ、川の水で手や顔を洗う。あ、やすいぐにありす。わじゃぷしゃべらす。おえめびさだもつくろべびす。くれぶり。ロメリツ、ガモウシ、ヤポニアシ、オリエタス、トラメツオス。アクフ、シェビタネ、アロダケテラウリストマルマスピンゼリタ、グエルスムチャンメイ。タキテブランデイメモトロバ。ラツダビツケカルトゥリニスツアウラ、ツウケトロディタ、ウェツノボディバジャプシャベラスナトロマグスタ、ザリアンミルコアダダ、ザリアンディッパティスツエムディ。マインツサカルトゥロ、アイアンテプタン、アソシエルテバ、ノチェンシコーションプロジェクト、アゼイミチシ。და ეს მთის სამყარო არის გამოხატული ამ ვაჟას ნაწარმოებებში ის მკაცრი ხალხი აი მკაცრი ბუნებაში და ნუ ეს ერთ-ერთი საქართველოს იმიჯი არის ჩემთვის ხოლმე შეფასში და ეს სამყარო ძალიან მხიბლავდა მე მგონია ძალიან ბევრმა მოიწონა ეს ეგნი ზოგიერთმა მითხრა კიდევაც რომ აი რაღაც აი ქართველი, აი მთის ხალხის ფილოსოფია, ეს მსოფლმხედველობა, რაც გავს ერთგვარად იაპონელი, აი ძველი მებრძოლეების ფილოსოფიას, ბუშიდორასაც ქვია, და ანუ იაპონელებმაც გაუგეს, კარგად მგონია და ძალიან მიხარია. საერთოდ ქართულ ლიტერატურაში კიდევ ძალიან ბევრი მშვენიერი ნაწარმოებია და ძალიან ცოტა არის იაპონურად გადათარგმნილი და ამიტომაც მაქსიმალურად მინდა გავაგრძელა ეს მთარგმნელობითი საქმიანობა და რაც შეიძლება მეტი გავაცნო იაპონელებს. Ну, საქართველო საერთოდ იაპონელებისთვის საკმაოდ უცნობი ქვეყანა არის ჯერ კიდევ ახლაც, თუმცა ამ ბოლო დროს მაინც იაპონელები იგებენ საქართველო არსებობს და ასეთი კულტურა, რაღაცა ძალიან განსხვავებული კულტურა არსებობს და ნელ-ნელა პოპულარული ხდება იაპონიაში ქართული ღვინო, ქართული კერძები. Ქართული ფილმები და ასე შემდგომ. აქ წავიკითხე ნებებია ირკო და ილარიონი, ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა შემომთავაზა. Ну, ჯერ კიდევ მე დამწყები ვიყავი ქართული ენის სწავლაში და ну, ძლივს წავიკითხე და მაგრამ მაინც აი იმდენად მომეწონა რომ არ ვიფიქრე რომ არ შეიძლება რომ ეს არ გადავთარგმნო და რომ გავაცნო და წავაკითხო იაპონელებს და გადავთარგმნე კიდევაც და გავუშვი იაპონიაში 2004 წელს. საბედნიეროდ იაპონელებს ძალიან მოეწონათ ეს ნაწარმოები. უკვე დიდი ხნის წინ გამოშვებული წიგნია 2004 წელს, მაგრამ მაინც ეხლაც 19 წლით მერე ეხლაც იყიდება და ეხლაც კითხულობენ და ანუ მკითხველები ხანდახან მიგზავნიან შტაბეჭდებებს, ძალიან მოეწონათ. ძალიან მიყვარს ეს ქალაქი, ძალიან კარგად ვგრძნობ თავს ჩემ თბილისში. Ну ძალიან ისტორიული ქალაქია, აი ყველა ქუჩას, ყველა კუთხეს აქვს დიდი ისტორია, რაღაცა ისტორიული ამბები მოხდა რაღაც ადგილას. ისეთი ადგილები ძალიან ბევრია თბილისში. ლიტერატურულ ნაწარმოებშიც ვკითხულობ რაღაც ამბებს, ეპიზოდებს, რომელიც აი ამ ქუჩაში მოხდა. ის კუთხეში მოხდა, ის მოედანზე მოხდა და იმდენად ისტორიული ქალაქია, რომ ძალიან დიდ ინტერესს მიწვევს. ამ ქალაქს აქვს იმდენი ისტორია ძველი და აი ყველა ქუჩაში, ყველა კუთხეში რაღაც წრიალობს ეს ამ ისტორიის სურნელი, ძირძველი კულტურის და აი ეს მართლაც ძალიან მიყვარს და აი ამ ქალაქში რომ ვარ, აი კარგად გულწრფელობ თავს. ეს არის ქართული მეოცე საუკუნის ქართული მოთხრობების კრებული, რომელიც გამოვეცი 2021 წელს, რომელშიც შევიტანე მიხეილ ჯავახიშვილის, კონსტანტინე გამსახურდიას, გიორგი ლეონიძის, ნოდარ დუმბაძის, გურამ ჩეულიშვილის და გოდერის ჩოხელის მოთხრობები. ჩემს მისიად ვთვლი, რომ ეს ქართული კულტურა,
რაც მიყვარს იაპონელებს გავაცნო. აი იაპონელებს შევატყობინ, რომ აი ასეთი ქვეყანა არსებობს, ასეთი კულტურა არსებობს. კიდე ლიტერატურული ნაწარმოებების თარგმნა. აი ბოლო დროს განსაკუთრებით ფილმებს ვაჩვენებ, ქართულ ფილმებს ვაჩვენებ იაპონიაში. 2018 წელს პირველი ქართული კინოფესტივალი ჩავატარეთ ტოკიოში, შარშან 2022 წელს მეორე და გაისად 2024 წელს კიდევ მესამე ქართული კინოფესტივალის ჩატარებას გეგმავთ იაპონიაში. Ну, ნელ-ნელა ახლა ბოლო დროს პოპულარული ხდება ქართული კულტურა და ეს ძალიან მიხარია და მაქსიმალურად მეც ხელი შეუწყო ამას.